საქართველოში შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ბავშვებზე ზრუნვა ჯერ კიდევ მე-19 საუკუნეში დაიწყო და დღემდე აქტიურად მიმდინარეობს სხვადასხვა ორგანიზაციებისა და კეთილი ადამიანების ხელშეწყობით. 1886 წლიდან ეს სკოლა უკვე არსებობს, ოღონდ ამ ტერიტორიაზე მაშინ არ იყო. საფუძველი ჩაუყარა ამ სკოლის იდეას იყო ასეთი ქალბატონი ნინო აბაშიძე ბუგაევსკაია. დაიწყო სკოლის შენებლობა 1889 წელს და 1926 წელს ჩაეყარა დაარსდა ამ სკოლის ბაზაზე უსინათლოთა მაშინ საზოგადოება ერქვა. სკოლას რა თქმა უნდა აქვს პანსიონის ფუნქცია, როგორც მოგეხსენებათ 120 წლის სკოლაა. და აქვს პანსიონის ფუნქცია, თუმცა ეს სკოლა არის ორასმერო საჯარო სკოლა, სტატუსს ინარჩუნებს პანსიონი. ამ სკოლიდან ძალიან ბევრს არ მინდა ახლა უბრალოდ სახელი და გვარები დავასახელო, მე გამომჩეს აქ უმაღლესი განათლება მიღებული და საკმაოდ ისეთი კარგი სამსახურები აქვთ, ასე ვთქვათ. თუმცა ეს არ არის ისი ანუ ასე ვთქვათ მიღწევა შეუძლიათ ამ ბავშვებს. უფრო მეტის გაკეთება შეუძლიათ. უბრალოდ ამისთვის ახლა კი ამ სკოლაში ამეტავზე როგორც ხედავთ გარემო და ინფრასტრუქტურა მთლიანად შეიცვალა. ქალაქში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა, მაგრამ ეს არ არის საკმარის, უფრო მეტია კიდევ გასაკეთებელი. იმისათვის რომ მათ ყველა მხრივ ხელშეწყობა გქონდეთ. უშლის თუ არა ხელს შეზღუდული უნარი პიროვნებას, მონაწილეობა მიიღოს საზოგადოების ყოველდღიურ ცხოვრებაში, მიიღოს საჭირო განათლება და მოხდეს მათი ინტეგრირება საზოგადოებასთან. ამ თემებით აქტიურად არის დაინტერესებული არასამთავრობო ორგანიზაცია ვიმეგობროთ, რომელიც სხვადასხვა ორგანიზაციებთან ერთად საინტერესო პროგრამებს ახორციელებს. ამჟამად პოლონეთის საელჩო და არასამთავრობო ორგანიზაცია ვიმეგობროთ ახალ და ძალიან საინტერესო პროექტზე მუშაობენ, რომლის პირველი ეტაპი დასრულებულია. ეს პროექტი ხორციელდება პოლონეთის რესპუბლიკის საელჩოს საქართველოში დაფინანსებით. მე მინდა აღვნიშნო ქალბატონი უშუალო დოროშევსკას დიდი ღვაწლი. მას ძალიან თბილი დამოკიდებულება აქვს ზოგადად უსინათლო ადამიანებისადმი და უსინათლო ადამიანთა თემატიკასთან დაკავშირებულ პრობლემებისადმი. მან არაერთი პროექტის განხორციელებას შეუწყო რეალურად საქართველოში ხელი და ყველა პროექტს მე როგორც სპეციალისტმა შემიძლია უწოდო უაღრესად მნიშვნელოვანი და საჭირო ქართველი უსინათლოებისთვის. რაც შეეხება ამ სკვერს, ეს სკვერი არის ანალოგი სკვერებისა, ესე ვთქვათ, რომლებიც ამ ბოლო პერიოდში ძალიან აქტუალური გახდა ევროპაში. ეს არის სპეციალური ადაპტირებული სკვერი, ჯერ დამთავრებული არ არის, თქვენ როგორც ხედავთ, გარკვეულ პერიოდში ეს დამთავრდება, ჯერჯერობით ხოლმე პირველი ეტაპი არის პროექტის დასრულებული. უსინათლო ადამიანს აქ შეიძლება სიარული და სწავლა იმ გარემო პირობების, რომელიც შეიძლება მას შემდეგ რეალურ ცხოვრებაში შეხვდეს. აქ იქნება სპეციალური ბილიკები, უჯრედებში იქნება ჩაყრილი სხვადასხვა სახის მასალა, ესე ვთქვათ, ერთი იქნება მაგალითად, ერთში იქნება ჩაყრილი გირჩები, მეორე ზედაპირი იქნება ფიცრისგან დამზადებული, მესამე ზედაპირი ბაზალტისგან და ასე შემდეგ. ანუ უსინათლო ადამიანს თეთრი ხელჯოხის გამოყენებით და ფეხის ტერფით შეიძლება იმის სწავლა, თუ იმ დროს რა სახის ზედაპირზე და ნიადაგზე დგას. საელჩოში ბევრი პროექტი გვაქვს, რომელიც საქართველოს უკავშირდება. ჩვენ ბევრი მიმართულებით მუშაობთ და უკვე მეოთხე წელია უსინათლოების საკითხით ვართ დაკავებული. არსებობს პოლონური ორგანიზაცია ARI, რომელიც ქართულ უსინათლოთა კავშირთან თანამშრომლობს. საქართველოში ისევე როგორც სხვა ქვეყნებში უსინათლოთა რაოდენობა დიდია. და ისინი ძალიან კარგად არიან ორგანიზებულნი, ზრუნავენ თავიანთი და ახლობელი უსინათლოების ბედზე. თქვენ ძალიან კარგი უსინათლოთა სკოლა გაქვთ, რომელიც ერთადერთია საქართველოში. მაგრამ როგორც ყოველთვის არის სხვადასხვა პრობლემები და ჩვენ გსურს დავეხმაროთ ნაწილი პრობლემების გადაჭრაში. ერთ-ერთი ასეთი პრობლემაა ის, რომ საქართველოში უსინათლოები ჩვენ და გასაკვირად არ დადიან თეთრი ხელჯოხებით. ამ სამყაროში თეთრი ხელჯოხი არის ნიშანი იმისა, რომ ადამიანი ვერ ხედავს და რომ მას უნდა დავეხმაროთ. ძალიან მნიშვნელოვანია ხელჯოხის სწორად გამოყენება. ამიტომ ჩვენ გავაკეთეთ ერთ-ერთი პროექტი, რომლის ფარგლებში ჩვენ ჩამოვიტანეთ თეთრი ხელჯოხები, რომელიც იკეცება და ძალიან მსუბუქია.
ჩვენ უსინათლოთა სკოლის ეზოში ვაკეთებთ საგანმანათლებლო სკვერს, სადაც ბავშვები ისწავლიან თუ როგორ იმოძრავონ რეალურ სამყაროში. პოლონური პროექტი დაიწყო 2 წლის უკან, ანუ ჩემამდე და გრძელდება დღემდე. ანუ ეს მოიცავს არა მარტო ადაპტირებულ პარკს, არამედ სკოლაში პედაგოგების და ტექპერსონალის, ანუ აღმზრდელების ძიძების გადამზადებას, ანუ დატრენინგებას. მათ შორის დატრენინგებულები, სერტიფიცირებულები, ვინც არიან, აქტიურად არიან სკოლის ცხოვრებაში ჩართულები, ეხმარებიან ბავშვებს მიღებული გამოცდილების, ანუ გაზიარება ხდება. ანუ ეს არ არის მხოლოდ თქვათ მოსწავლეზე ორიენტირებული, არის მშობლებზეც ორიენტირებული, რომ ამ ტიპის ასე ვთქვათ, ამ დარღვევებითი ბავშვების მშობლებს გაუწიოთ დახმარება, ანუ ვთქვათ, არიან ბავშვები, რომლებიც პირველ კლასში მოყავთ და არ იციან ელემენტარული, თუმცა მათ არ აქვთ არანაირი გონებრივი შეზღუდვები და ასე შემდეგ. უბრალოდ მშობელმა არ იცის ამ შემთხვევაში როგორ უნდა ვთქვათ დაეხმაროს, ასწავლოს და ასე შემდეგ. ესეთ ტიპის ტრენინგები ტარდება ამ სკოლაში, სადაც ეს მშობელს ვთქვათ აძლევს იმის საშუალებას, რომ ბავშვს ასწავლოს ელემენტარული. ყველას გვიფიქრია თუ რით შეგვიძლია დავეხმაროთ უსინათლოებს, თუმცა მას შემდეგ რაც გავიგე ერთი დიდი სამეგობროს შესახებ, რომელსაც ვიმეგობროთ უსინათლოებთან, გვქვია მივხვდი, რომ მათთვის ყველაზე დიდი სიხარულის მინიჭება მეგობრებს შეუძლიათ, მეგობრებს, რომელიც მუდამ გვერდით დაუდგებიან. ეს პროექტი ხორციელდება 2 ეტაპად. პირველი ეტაპი ხორციელდება 2012 წელს და მოიცავს ძირითადი სამუშაოების გაკეთებას, ხოლო 2013 წელს ახალი სასწავლებელი დაწყებამდე ეს პროექტი სრულად დასრულდება და პირველად კავკასიაში შეიქმნება ესეთი ადგილი, სადაც უსინათლო ადამიანს შეიძლება სწავლა. ჩვენთან სამწუხაროდ არასდროს არ არსებულა საქართველოში უსინათლოთა სარეაბილიტაციო ცენტრი და ეს სკვერი ერთგვარად შეითავსებს კიდევაც ამ ფუნქციას. თქვენ თუ დააკვირდით, სკვერს აქვს საქართველოს ფორმა, ეს ერთგვარი პოლონელი არქიტექტორების, ჩვენთვის პოლონელი არქიტექტორების მიერ ჩვენთვის გაკეთებული სასიამოვნო სიურპრიზი იყო და თვითონ კონცეპტისთვის, რომელიც ამ სკვერს ეხება, არის ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ რეალურად უსინათლო ბავშვს შეიძლება საქართველოს მოხაზულობის გავლა, საქართველოს კონტურის გავლა და ჩვენ შევთავაზეთ უკვე შემდეგ პოლონელ სპეციალისტებს, რომლებთანაც ერთად შემუშავდა ეს კონცეპტი მთლიანად. დაგვეყენებინა სპეციალური სადგამები, რომელზეც ბრაილით იქნებოდა დატანილი უსინათლოებისთვის ამა თუ იმ ქალაქის რეალური ადგილსამყოფელი, რეალური გეოგრაფიული ადგილსამყოფელი და მცირე მხედველებისთვის აგრეთვე იქნება დაწერილი დიდად ამა თუ იმ ქალაქის ამოჩნელი სახელწოდება. აი მაგალითად სკვერის შემოსასვლელი არის კახეთი, პირობითად რო ვთქვათ, კახეთის შემთხვევაში ქალაქი თელავის ნიშნულს გავაკეთებთ, შემდეგ თბილისი, რუსთავი, მცხეთა, გორი, ქუთაისი, ბათუმი, ზუგდიდი, ცხინვალი, გაგრა და ასე შემდეგ. ანუ უმთავრესი ქართული ქალაქები. სკვერს აქვს აგრეთვე ესეთი მრავალფუნქციური დატვირთვა. ანუ ჩვენ გვაქვს როგორც გასართობი, ასევე წმინდა სასწავლო ღირებულების მქონე ატრიბუტები. აი მაგალითად იქ არის აკუსტიკური მილი, ეს არის გასართობი, რომელიც ბავშვს შეუძლია ბაღის ერთი ბოლოდან ელაპარაკოს მეორე ბოლოში მყოფ მეორე ბავშვს ჩურჩულით და ის იქ გაიგებს და ძალიან ხალისობენ ბავშვები ამით. აფხაზეთის ტერიტორიაზე აშენდება მაგალითად ქართული კუთხე, სადაც იქნება აგურით ნაშენი სახლი, ქართულ სტილში, სპეციალური ცხაურებით, ღობეებით და ასე შემდეგ, ანუ ბავშვებს ერთგვარი პატარა ეთნოგრაფიულ კუთხეს მოვაწყობთ. იქნება ალპინისტური კედელი კახეთის ტერიტორიაზე, სადაც ბავშვებს შეეძლებათ გაერთონ და აცოცდნენ და ასე შემდეგ. იქნება შუა სკვერში გაკეთებული ამფითეატრი, ამფითეატრში მოხდება სხვადასხვა საღამოების მოწყობა, ბავშვების ლიტერატურული საღამოების მოწყობა და ასე შემდეგ. და აგრეთვე შუა ბაღში აშენდება მრგვალი ფორმის გასასვენებელი პატარა სახლი, სადაც შეეძლებათ თავისუფალ დროს ბავშვები დაიჯდნენ და ერთონ ითამაშონ და ასე შემდეგ. მე ვარ ბექო გუზარიშვილი, მე-12 კლასის მასწავლებელი. საპატრიარქოს ტელევიზიას მოსურვებ წარმატებას და წინსვლას. მე ღმერთი ფარავს.